2008 წლის 7 აგვისტოს რუს სამხედროებით ზურგამაგრებულ ოს სეპარატისტებსა და ქართულ ჯარს შორის სამხედრო მოქმედებები დაიწყო. ომში რუსეთი ოფიციალურად 8 აგვისტოს ჩაერთო და რეგიონში საკუთარი ქვედანაყოფები და მძიმე ტექნიკა ლეგალურად შეიყვანა. ამ ტექსტით იწყებს ივანიშვილის რუპორი ტელევიზია საინფორმაციო გამოშვებას. რუსული საოკუპაციო ჯარი საქართველოში შემოჭრას კი ლეგალურ პროცესს უწოდებს. დამფინანსებლის მსგავსად, როგორც ჩანს, მილიარდერი ჟურნალისტებიც ფიქრობენ, რომ აგვისტოს ომის ინიციატორი ქართული მხარე იყო. რუსეთს საქართველოს ომის დაწყებიდან 4 წელი გავიდა 2008 წლის 7 აგვისტოს ცხინვალის რეგიონში რუსის სამხედროებით ზურგამაგრებულ ოს სეპარატისტებს და ქართულ ჯარს შორის საბრძოლო მოქმედებები დაიწყო. ომში რუსეთი ოფიციალურად 8 აგვისტოს ჩაერთო, რომელმაც რეგიონში საკუთარი ჯარების ქვედანაყოფები და მძიმე ტექნიკა ლეგალურად შეიყვანა. მეცხრე არხის ჟურნალისტმა მოგვიანებით ეთერში გასული ინფორმაციის გამო ბოდიში მოიხადა და განაცხადა, რომ ამ ტექსტის შედგენისას იგი საინფორმაციო სააგენტო GH-ს ეყრდნობოდა. სოფო ჩაკვეტაძე ამბობს, რომ სააგენტოს ინფორმაცია ომის ქრონოლოგიასთან დაკავშირებით საზოგადოებას უცვლელად შესთავაზა. რუსეთი ოფიციალურად 8 აგვისტოს ჩაერთო, რომელმაც რეგიონში საკუთარი ჯარების ქვედანაყოფები და მძიმე ტექნიკა ლეგალურად შეიყვანა. მეცხრე არხის საინფორმაციო სამსახური კიდევ ერთხელ იხდის ბოდიშს იმის გამო, რომ სააგენტოს მიერ მომზადებული მასალა ეთერში თუმცა მეცხრე არხის საინფორმაციო გამოშვების წამყვანს დაავიწყდა, რომ ბოდიშის შემდეგ ამ ინფორმაციის გადამოწმება უსათუოდ მოხდებოდა. გადამოწმებისას კიდევ უფრო დიდ უზუსტობას წავაწყდით. სოფო ჩაკვეტაძემ ვერ შენიშნა, რომ მის მიერ მითითებულ წყაროში სიტყვა ლეგალური ბრჭყალებშია ჩასმული. პროფესიით ჟურნალისტს უნდა სცოდნოდა, რომ ეს სასვენი ნიშანი სიტყვის გადატანითი მნიშვნელობით ხმარებისას გამოიყენება.